დარჩენილში იყო და იმას საქმე. რა დაგეწვათ რაღაცა? არა, ჩაიშლო და ძირზე ცოტა მიწა. საჯ გაბუა ეგერა. ბლინები უყვარს კარტოფილის. ხორცს მაინც და მაინც არ ჭამს, აი კატლეტს უშე ჭამს, თორე ისე ხორცს არ ჭამს. ხორცს მე ხა. იმ დროს ამან გასინჯა ეს კარტოფილის ბლინი. გადახვეულები როა? მე ერთი შენ აქ პირველად რო ვიყავ, ყველიანები გააკეთე, უფრო რა იყო. ხო, ყველითაც უკეთებ ხოლმე მაგითი და ამას ერთი ცალი შეხვდა იმ დღეს, ცოტა მქონდა გაკეთებული და არ მაცალა დღეს, აი რაღაცა პატარაზე დავაცხე. ან წადი ან მე არ. თქვენ როგორ აგეთ განთილობა? რა ვიცი, შაქარი ჩემი 300. შაქარი მირა. 300. ჩემი კვარი ჭამს, ტკბილსაც აჭამს, ყველაფერს 200-ით არ მიდის. ჩემი ინსულინის ახლა რო ჩავალ უნდა იმას, აი არა ის ტაბლეტზე გადავიდა. ტაბლეტზე, შველის ტაბლეტი? შველის ხორცი გასასვავს ის. მაგრამ თაზო როგორ არის, იცი? აი რასაც თაზო ჭამს, სამინდეს ჭამს ეს, ძალიან ცოტა-ცოტას აჭამს. ხო და მე რა ვიცი, მეტი მიწვევა ხომ ვცდილობ, რომ ისეთ რაღაცები აი ახლა რასაც ვაკეთებ კარტოფილის ის თუ ეგ შევჭამე, აი 400 ზევით გავარდება. ხო. სომეული კაროჩე მაგარი ისა. მის ეთამაშები. ახლა ის შეცვალეს ჩემი ენდოკრინოლოგი და უნდა მივიდე, იმიტომ რომ იმ ქალთან აღარ მივიდოდი, აი 15 წელს იყო მე მგონი. მამა. ხო და აღარ უნდა მივიდე, ნუ გაუშვეს რა და ეხლა ამასთან მივალ და გავჩავიტარებ კიდე კვლავ რა ზუსტი ის ამისვავს. მე ვსვავდი გლიზიებს. გლიზიები არის ორი წამლის შენაერთია და ძალიან კარგი ის არის რა. მაგრამ ხა ეს ნერვიულობაც რომ იწევს, რა ვიცი, ხუში ძალიან მეშხობეს მე და ამან და მე მგონი რაღაც მაღალი მქონდა და შაქარი. და ის ფილტვებზე რაღაც მილიმეტრ პრობლემა. ფილტვებზე ისა მაქვს, ასთმიანებზე უარესი მდგომარეობა მაქვს. აი ის დამაქვს შესასრულებელი. აა, აი ნახევარს ქვევით არ მუშაობს ფილტვები ორივე. რატო რის ბრალია? ისი ბრალია და ქიმიებში მუშაობდი წლები. იმაში აქ პარაშუტებში და იმაში და რომ მეუბნეოდნენ რომ ნუ მუშაობ ან და მაგრამ უმჭირდებოდა ხელფასი რა მექნოდა. მაგან გამოიწვიაო, მერე ეს კოვიდის დროსაც.